დაბინძურება. დიდი მანქანები მოძრაობენ, ამტვერებენ ისე და ჯერ ცემენტის ქარხანა, მერე ამ დიდი მანქანების განა ვარ შეწუხებული. ნუ შემოვლითი გზა რო იყოს, უკეთესი იქნებოდა მოსახლეობას. უმუშევრობა და მეტი რა. ამ ფასები მომატებულია. გზები გვაქვს, წყალი გვაქვს. რა ვიცი ეხლა სტადიონის გამზადება უნდა. ნახევრად გააკეთეს არ აქვს და გასართობი არ აქვს და მაგაზე გვაქვს ცოტა პრობლემა რა და თქვენ შეგვპირდი გავაკეთებთ. დანარჩენ აი ბარემ კარგი იქნებოდა წამლების ამბულატორიაც გვექნებოდა. კარგი რა. არ არის ამბულატორია. არ არის, არა, არც ჭალაშია. ქვემო ჭალაში უნდა იყოს იმაში, სოფელი. ვაკეშია და ერთ-ერთ ადგილას მაინც რომ მოახერხო რა, ძალიან კარგი იქნება. უმუშევრობა. მაგარ უმუშევარ ხალხსა ფული აღარ აქვს. შეერიდათ. ყველა რაღაცას ყიდეს. მაგრამ გამყიდველი უფრო მეტია ვიდრე მყიდველი ეცადე. სამუშაო იყოს. აი ეხლა ამ ხნის კაცი ვარ, არათ უნდა დავწანწალებდე ტაქსითან. ხო რო რაღაცა სამუშაო იყოს, ხო მივალ და ვიმუშაებ კაცო, სამ დღეში ერთხელ იყოს, ოთხ დღეში ერთხელ იყოს. სხვა არაფერი ისეთი რა, არა უშავრო, მაგრამ აი პროდუქტის გაძვირებაზეა საქმე, პროდუქტისა. ერთი ლიტრა წყალი წამოგაჩვენ ეხლა იმაში მაღაზიაში, ორი ლარი ღირს ჩემი მთის წყალი. ყანჩევეთიდან ვარ მე. აბა, შეიძლება ეგეთი რაღაცა? არ შეიძლება. წყალი არ არის სასმელი წყალი რა, შუა დილით მოდის, საღამოთი მოდის ნატო. რა არის, საათ ნახევარი, ორი საათი, მეტი არა. ეგა პრობლემა არ, ყველაზე დიდი პრობლემა.